ეხლა ბაკურხევში მივდივართ, მეგობრებო და გზად შეხვდა ასეთი წყაროს წყალი და მინდა გავსინჯო როგორ წყალის წყალია და გეტყვით შემააზრს. მე მგონი იქეთ აიფლობა. ტელევიზიაში მუშაობ, ამის შოუს ვაკეთებთ იმედზე და რა ვიცი, როგორც ვცდილობთ და როგორც გამოგვდის ვაქცე ადგილობრივ სიტუაციას. ყურადღებას უფრო მეტი შეიძლება, მაგრამ როგორც გამოგვდის 3 მეტრიანი ბალახი ბაბუ პირველად ნახე მე. ამხელა ბალახებია რაღაც ეს. სალპური ზონის ბალახი. აქაც შეიძლება ეხა საკურორტო ზონის გაკეთება, აი როგორც მაგალითად ბახმაროში აგვისტოში ადის ხოლმე ხალხი ისვენებს, ხო, არაჩვეულებრივი ჰაერია და ბუნება, იგივე აქაც. მოვიარეთ ჩვენ სოფლები, ეხლა ნახეთ ერთი საქეიფო ადგილი, პატარა მდინარის პირას და ყველას მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს არის 3 აგვისტო და დღეს ჩვენ გეგმაში გვაქვს ვესტუმროთ გუდამაყრის ხეობას და კერძოდ გუდამაყარში რამოდენიმე მაღალმთიან რეგიონში არსებულ სოფლებს. პირველი ჩვენი დანიშნულების ადგილი არის სოფელი ამ სოფლის სახელებს ვერ ვიმახსოვრებ რა და ეგრე პატარა შპარგალკამა გაკეთებული. შპარგალკა სხვათა შორის ქართულად როგორ არის თუ ვინმე მიცით მომწერეთ მადლობელი ვიქნები. შპარგალკა აზიარავა. ჩვენი პირველი დანიშნულების ადგილი არის სოფელი ლუთხუბი, რომელიც ზღვის დონიდან 1400 მეტრზე მდებარეობს. სოფელი როგორც მე ვნახე Google-ში 2014 წელს ჩატარდა მოსახლეობის აღწერა, 23 ადამიანი ცხოვრობდა, მაგრამ დღესდღეობით რა სიტუაცია ცხოვრობს თუ არა, ვინმე როგორი გზებია, რა პირობებია და ასე შემდეგ ყველაფერი სტანდარტულად, რაც ყველა სოფელში, სადაც ჩვენ მივდივართ, გვაინტერესებს, ამ სოფელშიც იგივე ვნახოთ როგორი მდგომარეობა. ამის მერე უკვე სოფელი ლუთხუბის მერე მივდივარ გუდამაყრის ხეობის ერთ-ერთი უმაღლეს წერტილში არსებული სოფელი ზღვის დონიდან 1900 მეტრზე არის. ეს არის სოფელი ბაკურხევი. ბაკურხევში გვინდა რომ მივიდეთ და ბაკურხევშიც ვნახოთ რა ხდება. ასე რომ მე მგონი საინტერესო დღე გველის ჩვენ დღეს ჩვენ ძალიან ბევრ სოფელში ვართ მეგობრებო ნამყოფები, ვინც თვალყურს ადევნებს ჩემ YouTube გვერდს იცით. დაახლოებით 80-მდე სოფელი მაქვს გადაღებული, ეს მარტო აღმოსავლეთ საქართველოში, რომელიც აბსოლუტურად შეიძლება ითქვას, რომ დაუსახლებელია, არავინ არ ცხოვრობს ამ სოფელში, წარმოიდგინეთ ასეთ პატარა ქვეყანაში, როგორც საქართველოა, ჯერ მარტო ერთ რეგიონში, აღმოსავლეთ საქართველოში 80-მდე და ჯერ კიდევ არ მორჩენილი ვარ და დაგეგმილი გვაქვს კიდევ ბევრი სოფლის ნახვა. მომავალ წელს ალბათ დასავლეთ საქართველოშიც გადავალთ და იქაც მინდა რომ მოვიარო და დავათვალიო რომ რა ხდება დასავლეთ საქართველოს სოფლებში. რომ ცხოვრების დონე ეხა ამაღლებულია, ყველაფერი განვითარებულია, ხალხს აღარ უნდა ამ სოფელში ცხოვრება, იმიტომ რომ პირობები არ არის საცხოვრებელი, მაგრამ გერმანიაში ვიყავით, ავსტრიაში ვიყავით, საბერძნეთში ვიყავით. მაქვს სხვათა შორის ჩემ YouTube გვერდზე გადაღებული გერმანული და ავსტრიული სოფელი, ვისაც გაინტერესებს შეგიძლიათ შევბრძანდეთ და იხილოთ. არაჩვეულებრივი მაღალმთიანი რეგიონებია, გზები გაკეთებულია, ხალხი ცხოვრობს, სამუშაო ადგილებია შექმნილი სოფელში და სოფლის ახლომახლოში, რომ სოფლის მოსახლეობამ შეძლოს მისვლა და დასაქმება და სოფლიდან არ გაიქცნენ ქალაქში. ჩვენთანაც ხო შეიძლება ეგეთი რამის გაკეთება და სხვათა შორის. ასე რომ წავიდეთ ახლა ერთად მეგობრებო და დავათვალიეროთ გუდამაყრის რეგიონებში არსებული სოფლები. ვართ ახლა ვართ გუდამაყრის ხეობაში. ასანაურიდან ჯერჯერობით ახალი დაგებული ასფალტის გზა მიდის და სადამდეა ეს გზა გაკეთებული, ვნახავთ ახლა ბოლომდე გვინდა რომ გავყვეთ ჩვენ ამ გუდამაყრის ხეობის ბოლო სოფლამდე, იმედია რომ ავალთ. სოფელი ლუთხუბი მინდე არის 4 კილომეტრია რა სოფლამდე. გავიდეთ ალბათ. ხიდი ეგერ ვარ. ხიდი ჩანს, ხო, ხიდი ალბათ იქნება. სოფელი ლუთხუბამდე არის სოფელი წინა მხარი და გადმოუხვიეთ ახლა ჩვენ, ეს არის ფაქტიურად მდინარე, აგი იქით მარჯვენა მხარეს მდინარეა, ხო? მდინარე არაგვია და აქეთ ასეთი გზა არის მიუყვება მდინარეს და როგორც Google-ი გვაჩვენებს, უნდა მივიდეთ ახლა ჩვენ სოფელ წინა მხარამდე.
პატარა მდინარე უერთდება, მდინარე არ აქვს. ამ პატარა მდინარეს რა ქვია? ხო არ გინახია ბესო? ნახე როგორი კამკამა წყალია. აუ, რა სუფთა წყალია ბიჭო. ეს მდინარე ლუთხუბი. მდინარე ლუთხუბი, ხო, მეც ეგრე მახსოვს. სად არის გზა, აბა? ბესო, სად არის გზა? ნავიგაცია. ნავიგაცია ჩართე ახლა. მორჩა? აი მინდორში უნდა გავიდე. მინდორში უნდა გავიდე? აბაზადი. აი, მოიცა მოუხვიოთ ერთი. ეს რა არის აქა? ზეთ არ გავიჭედოთ ახლა. რა, ჭაობია? არა, ხმელი. არ არის კაცო ჭაობი. ეს რა გაყოფილი 3 ფასი. აქეთ ჭაობია. აუ, ჭაობია და გზა მეტი არ მიდის. არა, გზა როგორ არ მიდის წინ, მაგრამ ჭაობია, ხედავ. დენის გაჩერებულია. აბა მივიდე ერთი შევიდე აგი გზას გავყვები ეხა და ვნახავ რა ხდება. ფეხით ხო? და ვნახავ რა აქვია რა ის დასახლებაც და. ჭაობი რა ქვიანია, რა მგონია. არა, გასვლით გავალთ ეხა როგორ ვერ გავალთ, მაგრამ წინ რა ხდება? მოდი, წინ წადი და წამოდი. მოიცავ ერთი ვნახო რა ხდება. წადი. დავაი, რივოკი. მე მგონი იქეთ აიფლობა. საიდან ამოედით მაგის დედავატი. მე კი დავისვენდა ფახევისვენდა. ეხლა ვართ გუდამაყრის ხეობაში, სოფელ ლუთხუბამდე, გვინდა რომ ავიდეთ და მანამდე არის პატარა სოფლის ნასახლარი, წინამხარი ქვია. სანამ ლუთხუბამდე ახვალ დაახლოებით 2 კილომეტრში არის გადმოსახვევი. წინამხარისკენ და არაგვის, მდინარე არაგვის მარცხენა მხარეს არის ეს ნასახლარი. იქით ხარეს არის კიდევ რამოდენიმე სახლი მთაზე ჩანს, მაგრამ დასახელება Google-ზე ვერ ვნახე ვერაფერი რა ქვია ამ ადგილს და თქვენ თუ იცით მე მომწერეთ. მადლობელი ვიქნები მეგობრებო, იმიტომ რომ არ ვიცი. არის რამოდენიმე სახლი, ძალიან მაგარ ადგილზეა, მთაზე, ფერდობზე აშენებული. ანუ არაგვის მარჯვენა მხარეს მთაზე და ჩვენ ახლა ვიმყოფებით მარცხენა მხარეს და მივიდივართ სოფელ ლუთხუბში. აი ეს ამხელა გრანდიოზული დიდი შენობა არის. აქ არ ვიცი ამ შენობაში რა ფუნქცია ჰქონდა ამ შენობას. აქ რა ხდება? ცხვარი? ცხვარის ის არის ბეწვები. კი, აშკარად ცხვარია. მაგრამ როდინდელია ვერ გეტყვით. ეს ერთი შენობა არის მხოლოდ ამ სოფელში. ნუ ასე სოფელი ერქვა ამას ეგრე ვნახე მე Google Maps-ში. სოფელი წინამხარი და სხვა შორის მეორე სოფელიც არის წინამხარი დუშეთიდან დაახლოებით 50 კილომეტრში, ოღონდ არაგვის მარჯვენა მხარეს ზევით უნდა ახვიდენ თაში და იქ არის კიდე ერთი სოფელი წინამხარი. ეს არის მეორე წინამხარი. საიდან შემოვედი მე? აი აქეთ, აქ ძველი ღობეა, ნახეთ რამ ხელაზე შემოღობილი და იქითაც არის კიდე ღობები. აქ ტყემალი არის ეგერ წიფე და გავაგზელებთ ეხლა ჩვენ გზას. იქით მდინარე არაგვი ჩამოედინება მარცხენა მხარეს და ზევით მეუყვება გზა უკვე გუდარეხის ბოლო სოფლამდე. აი ზევით არის, ზევით აი ეკლესია ჩანს პატარა. აი მთაზე. და რამოდენიმე სახლი.
ძალიან ლამაზ ადგილზეა. და ესეც ძველი შენობა სოფელ წინა მხარში. ეს პატარა ხიდიც ბაბუ ახალი გაკეთებული ჩანს, ხო? სოფელ ლუთხუბში შედის ეს გზა. ფაქტიურად მივედით სოფლამდე. აქ მართლა კარგი სიგრილე იქნება ღამე. არც ეხლა არის გარეთ ძალიან მაგარი სიცხე არ არის. სული ახალ დამზადი. მზეზე კიცხელა, მაგრამ ჩtildeში არ არის სიცხე. აქ არის, ნახე რა აქაბესო? წინა მხარეში ვიღავი. წინა მხარი ნახეთ. ლუთხუბში ეხლა ვართ და წინ უნდა წავიდე? ო, წინ. რა საინტერესო სოფელია. ბიჭო, აი მოვედით. აი კიდეა. ჭიდრო დასახლებული არ არის, მაგრამ ვიწრო გზა რა. აქ მართლა ახლოს არის სახლები, ხედავ? გამარჯობა. რა, ბესო, ნახე რა კაი გზა არის აქ. ციმიდან გადავხედოთ, აქ იმითო ეს გზა რომ იმაში როდის კაცი. ხო, ბეტონი არის რა, დასხმული. აი მივედით. აი ზევით, სახლებია ზევით, ხედავ? მოიც ერთი აქ მივაჩეროთ ჯერ. თუ ქევით რო წამოვალთ მე ვნახოთ ეკლესია. აქ მივიდიოთ და მე გავაჩერე. რა კაი ბეტონის გზა არის, ხედავ გაკეთებული, ყოჩა, ნეტა ვინ არის გამგებელი ამ სოფლის? ნახე რამ სიმაღლეზე ვართ. ასეთი გზა უნდა იყოს ყველა სოფელში რა, არ ვიცი, ჯერ გზა მიდის და. ხო, ბესო, ქვევით ჩანდით ეხლა ეკლესიასთან და დამელოდეთ იქ და ჩამოვალ. აბა დროებით. მე ფეხით ჩავისეირნე, ფეხა ჩვენ სოფელ ლუთხუბში ვართ, მეგობრებო. მე სოფელი ძალიან მომეწონა, ჩემი აზრი, თუ გაინტერესებთ. ცენტრალური გზაზე არის ასფალტი დაგებული. ფასანოვარდა როგორც გადმოვხვევ, გუდამაყრის ხეობის სოფლებში, სულ ცენტრალურ გზაზე არის არაჩვეულებრივი ახალი ასფალტი დაგებული და სოფელ ლუთხუბშიც მოხრეშილი გზა არის, ჩვეულებრივი მანქანა ამოვა პრობლემების გარეშე. ერთი ადგილობრივი ადამიანი შეხვდა, რომელმაც გითხრა, რომ ავტობუსი დადისო 4 შაბათობითო ფასანაურიდან სოფელ ლუთხუბამდე. საკმაოდ დიდი სოფელია. ეს ახლა ძველი სახლია, კი ეტყვა, მაგრამ აქეთ ახალი სახლია, ცხოვრობს ხალხი. ძალიან ლამაზი ბუნება. არაჩვეულებრივი ბუნება. ანუ განვითარდა ეს სოფელი 2014 წელს ჩატარდა აღრიცხვა 23 ადამიანი იყო დაფიქსირებული ამ სოფელში და დღეს ახლა მე როგორც ხედავ აქ საკმაოდ ბევრი ხალხი ცხოვრობს. იმიტომ რომ ცენტრალური გზიდან ახლოს არის, დაახლოებით 4 კილომეტრი იქნება და თვითონ შიგნით სოფელშიც კარგი გზა არის. გაჭირვების გარეშე შეუძლია ადამიანს იაროს ამ გზაზე. ასეთი პირობები უნდა იყოს ყველა სოფელში, რომ ხალხი არ გარბოდეს სოფლებიდან. აგერ იქთაც ცხოვრობენ. ეს უკვე ძველი სახლია. ეს არის სოფლის ეკლესია, აი ქვევით სახლები არის. აი იქიდან ამოვედით. ჩავიდეთ ეკლესიაში. აი რამდენს ნიშნავს, ესე იგი სოფელში ელემენტარულად გზა როცა არის სოფლამდე. სოფელი არც არიელდება. შეიძლება ახლა მუდმივად აქ არ ცხოვრობდეს ხალხი, მაგრამ
გზა როცა კაია, შაბათ-კვირას კვირაში ერთხელ შეიძლება ადამიანი ამოვიდეს და თავის სახს მიხედოს. აი, სოფლის მაცხოვრებლები. მივიდეთ აბა ერთი ახლოს. გავიგოთ სოფლის მაცხოვრებლების აზრი, როგორ ცხოვრობენ. აი, როგორ შინაგებითები ბნელი და რო გამოსულხა და დღეზე. აი ეგრე მამივიდა, იქიდან რო წამოვედი. მაშ ისეთი ის იყო არაფერი რო არ გემუშავა აი ისე ყოფილიყავ ავტობუსი რო დაიდება გეძინებოდა აი ისე ღლიდა იმისი ცეხში რო ტრიალებდი და ის მაშ და ამ ცეხში რო წასულიყავ დაგდარჩი ყოფილიყავ მუდმივად ეხლა იქ ბინა მეხუთე თუ მეექვსე წელზე მომწეს ხო ახალი ცეხი იყო და დადიოდა ცხვარში ხო ახალგაზრდა როცა იყო და მე ახლა გავსა ჯამთელი უნდა იყო ძალიან და რო შეეწყო ჯამთელობა უნდა ვეღარ ცხვარ ძალიან ისეთის უნდა ჯამთელი და წავიდა რუსთავში მე ბინა მიიღო სამი წლები შეგაიგაცო მიწა ლეიბა დააქვთ სახურავად საბნად კიდეც ბალიშად ქვა ამო ძია სტეფანეს ძმასა კითხე ექიმო მე უკაცო რა მოხსოვს ძალიან ორგანიზმი სუისა გაქვს აი დანგრეული რო დანგრეული მეკრე 40 წელი მიწაზე ხო 40 წელი ბალიშზე ვერ ვიძინებ თუ აი რო მიწა თქვენ სულ აქ ცხოვრობთ ამ სოფელში ცხოვრობთ აქაურები კი ჩვენ ძალიან ბევრი სოფელი გვაქვს შემოვლილი ასე დავდივართ ჩვენ YouTube გვერდი გვაქვს და ასეთ მაღალმთიან რეგიონებში ვიწერთ სოფლებს რა და ეხლა ამ სოფელში რო შემოვედით ნუ სხვა სოფლებთან შედარებით კაი გზა არის და ხალხი ცხოვრობს აქედან გამომდინარე და აი თქვენი აზრი მაინტერესებთ რა ამ სოფელში აი როგორ ცხოვრობთ რა გიჭირთ კი ბატონო წავიდეთ ჩtildeში წავიდეთ რა თქმა უნდა ჯობია დღესდღეობით არიან ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვეღარც ახალი მას იწყებენ ეს ხალხი და ამიტომ დატოვა სოფელი ხალხი მაგრამ გუშინ დღეობა ყო დღესდღეობით რამდენიმე გასაყავს სხვარი ძროხა მომთაბარეობენ აქ ვერაზამთრებენ იმიტომ რომ თიდან თივის ჩამოტანა უკვე ძალიან ძნელია და მაშინ მთელი სოფელი ერთმანეთს რახმარებოთ ახლა ერთი კაცისთვის შეუძლებელია თიდან თივა ჩამოიტანოს და გაყვებოს აქ საქონელი მიყავთ ბარში ორ-სამ ადამიანსაც ამოყავს მე საფხურში ზოგმა იქ უკვე დატოვა საქონელი და აღარ ამოყავს აი ესე და არიან უკვე ძალიან გაჭირვები პრობლემაში ამას ემატება ზამთარში რომ ორი-სამი ოჯახი რჩება გზა იკეტება ყურადღება ხან შუქი არ არის ხო რა თქმა უნდა არა გვაქვს ტელეფონი არის ტელეფონი აი ადგილები უნდა ეძებო თუ აქედან იქიდან ვერ დაგირეკავთ შუქი თუ გამოერთვა ინტერნეტი გვაქვს აქ ტელეფონი ხო არა პარადოქსია ტელეფონი ინტერნეტი არის ადრე მაგში ფიქსი ქონდა ვისაც გააუქმეს აი რა უნდა გაკეთდეს მაგალითად რომ ზამთარშიც ეს სოფელი არ იცლებოდეს ხალხისგან და აი მუდმივად რო ცხოვრობდეს ადამიანი თქვენი აზრით შეიძლება და თავად ხალხის ბევრ ამაში ვთქვი რაღაცა ისეთი დარგი რაღაცა განავითაროთ რა ბევრი რაღაცა შეიძლება მოფიქრება თქვენ ადამიანი უნდა მას დასაქმებული იყოს ადამიანი. აი მაგალითად თქვენი აზრით რა შეიძლება რომ გაკეთდეს? ტურიზმი მაგალითად. მე ახლა ინჟინერი გოს შედებელი გავაკეთებდი საბაგიროებს რომ მქონდეს თანხები. აქ ისე მოვაწყობდი რომ შვეიცარია მოგონებული იქნებოდა. ისეთი ადგილებია რომ გახვიდეთ ხეობები ეს ატყევდა აი ის ველები რაც იყო სახნავსათესი გაუვალი გახდა სადაც ჩემი ბავშვობა 5-6 წელსაც მიტანტალი ახლა ამ ხელაკაც ვეღარ გავდივარ წარმოიდგინეთ და ბევრი აი ესე პირველ რიგში ტურის განვითარებდი ასე რაღაცა აი ეს სამკურნალო სცენარები სტარგი ეხლა ეს ვიღაცას ხო ექნება ამაში სცენარების ცნობა უნდა და სამკურნალო ბევრი რაღაცა შეიძლება ფუტკარი შეიძლება უნდა ცხვარძროხა ახლა ცოტა გართულდა იმათი მოვლა, იმიტომ რომ იმას ვეტერინარიო და ზამთრის სუდა რა ქვია. თუ კიდე ხალხი მოვიდოდა და ბევრი გახდებოდა იმ თებსაც ისევ საქონელს ისევ აგაყვება, მაგრამ ეს ცოტა ისეთი შეუძლებელია ასფალტებიც და ადგა ფეხების მოტერიალება ცოტა გართულდა.
კაი ცხოვრებას რო და გადაბურდება. აი ძალიან ძლიერი, აი შეჩვეული იყო ხალხი ერთმანეთის თანადგომით გაქონდა. დანარჩენი უკვე დაიშა მოიშალეს ყველაფერი და უკვე მიდის უკან საქმე. ის არის ჩვენ ვართ ციკლაურები, ეს კაცი აფცეულია, სამი გვარის ვართ ანთაურები, ის ზუსტად ის მესამე ანთაურია. ეს ციკლაურები ვართ. აქ აფცეურები და ციკლაური თითქმის ერთდროულად არიან მოსულები და ანთაური მერე მოსულა. თავარია ტელეფონი და შუქი მაინც უნდა იყოს რომ ამან ტყופი რო გახდეს აქ აი ერთი ორი ჯიელი ცხოვრობს პენსიონერები თუ ვინმე არიან ამან ტყופი აი რო გახდეს ავადა ვერ დარეკავს ხო უნდა დარეკოს ხოლო სასწრაფოში დარეკოს წაიყვანონ მაგრამ ვერ დარეკავს თუ შუქი არ არის და აი ის ტელეფონი იყო მაგთი იყო თუ რა იყო და ისაც მოგვისპეს ის კარგი იყო იმით დარეკავდი აქ საქართველოს ხო დენი არ უნდოდა ხო მათი მას იქიდან ეხლა ეს ვიხდით 20 იყო მერე 25 გახადეს ეხლა 30-ია მგონი თუ 25 ინტერნეტი ხო და არც არის შუქი რო გამერთობა ის რა თქმა უნდა ინტერნეტიც გამოით ხო და აი ეგეთ წვალებაში არის სოფელითა და გუდამაყარიცა ბუნება ნელა ბუნება ის კაცო რა პულის კარგია ზამთარს კარგია თოვლი როცა არის კი ხო ზამთარში თავარია სითბო როგორ აი თბილად შეშა კონდეს და კავშირი კონდეს სამყაროსთან თორე ზამთარში უფრო ესეთი გემრიელი არ ვიტყვიან ფეჩის გვერდზე კარგა კოხტოდო დაჭდები სიამოვნებს დასასვენებლად კაია მაგრამ აი სულ რო იცხოვრო ზამთარში აი რა უნდა შრომის გარეშე ხო ვერც ზამთარში იცხოვრო და ვერც ზაფხულში ხა თუ არ იმუშავე თუ არ იშრომე თუ არ იცვალე რაღაც ხო უნდა მოიმარაგოს ზამთრისთვის მით უმეტეს ახლა როცა ასაკში არის ადამიანი როცა უკვე ცოტა უკვე იმ ასაკშია პენსიები აქვს რა თქმა უნდა მაღალმთიანი რეგიონის სტატუსით მაგრამ თუ არ მოამარაგე ახლა ფქვილი გინდა ის გინდა გზები იწმინდება იყო პერიოდი რომ საერთოდ გზა არ იყო ჩაიკეტებოდა ნოემბერში გაზაფხულამდე ეხლა არა ღვთისმალობით რასო ეხლა ყველანი მთელი ზამთარი ასუფთავებენ ის შუქი გვაქვს სინათლე არის შეშაზე პრობლემაა კიდე რომ უნდა დანომრონ უნდა ისაქნან ტყეში ცხოვრობ და ტყეს ვერ მიეკარები ხო ჩვენ უფრო ის მოჭრა შეშის იმდენ რა უნდა მოჭრა რო ტყე გაანადგურო ხო იმდენს მოჭრაც გეყოფ ამა ჩვენ ვფრთხილებით ამ სოფლის ხალხი სხვას არ უშვებთ აქ პირიქით ტყემ გადაუარა იმ ამოუჩნას აი სუველები და ვაკეები იყო მაგრამ ეხლა კი ტყით არის ასე ეხლა გაზზეც ამბობენ რომ გაზ შემოიყვანენ ეხლა გაზ თუ შემოიყვანენ რა თქმა უნდა იდეალური სითბო როცა გაქვს მომარაგებული ხარ შემოგევლებ ალე ჩვენთან არ არის მარტო გაზი ყველაფერს ვცდილობთ იმ სოფელს ჩვენ ედემის მარგალიც ვეძახით იმიტომ რომ ჩაკეტილი სოფელი ვარ აქედან ვესად ვერ გავხვალ წყნარი მშვიდი ქარი არის სიცივე მაინდა-მაინც ვარი ეხლა ზამთარში მაგრამ შენ უნდა დგების უსიცივეზე კაცო ფეჩი და ანთე და იყავი ხო ოღალ თქონე ხან ზამთარში ეგ არის ბუხართან ხინკალი ქადები რაღაცა ისიავნო უნდა გაწმინდო თოვლი მააშორო და ესიაბა სხვა რა უნდა გააკეთო იყინება მდინარეები და ეგ ისმის ლაპარაკი აი აქედან ისე გავმა და ეს ლაპარაკო ისე ისმის იმშვიდე სასაულო მე ისეთი რომ წელია იძახიან რომ გავაკეთებ და ხა საარჩევნოდ ბოლო აკეთებენ ხო აი ჩემი აზრით არჩევნებით უნდა იყოს ყოველ წელს რომ საარჩევნოდ მაინც რაღაცა გაკეთდეს მაგითი აკეთებენ არ არის ჩვენთან მაგალითად მაღალმთიან რეგიონის სტატუსით გააკეთეს მთის ქსელები ესე ქვია და ყველას გვიდგა Wi-Fi გვაქვს გამგებელი ვინ არის გამგებელი დუშეთის გამგებელი არის მაცაცო ნარიმანიძე მერი გამგებელია ახლა მერი ხო მერი ქვია დამაყრისა თამაზია ბექაური ასე თუ ისე რა შესაძლებელი ხლა თანხების საშუალებას აძლევ ჩვენ ვერაფერს ვერ ვიტყვით მუშაობენ აკეთებენ ადრე ეს კი არასდროს აფერკეთდებოდა 30 წელი აი გზას ველოდეთ აფერკეთდებოდა მოგვიყრიდნენ თოვს გზაზე ჩვენ გადმოსახვევთან და რკინის ლაპატით გახსოვს რამჯერობთ ხარეთ რომ ჩამოსულიყავით მანქანით ეს მაშინ დაებუქრა და ორ დღეში გააკეთეს ჩავეთ მერე დუშეთში მერიაში მაშინ აღარ მახსოვს ვინ იყო
მივედით ამ სოფლიდან შეგაიკაცო შენ გზა მაინც ერთხელ გაატარე ტრაქტორი და ბულდოზერი გაწმინდოს გააკეთოს ხალხი ცხოვრობს ხო ეხლა ზამთარში 7-8 ოჯახი მაინც არ რჩება არის სოფლები ხევსურეთში და ჩავში და იკარო ვარკაცშვილი აღარ არის ტელევიზიაში მუშაობ ამის შოუს ვაკეთებთ იმედზე და რა ვიცი როგორც ვცდილობთ და როგორც გამოგვდის ვაქცევ ადგილობრივ სიტუაციას ყურადღებას უფრო მეტი შეიძლება მაგრამ როგორც გამოგვდის ვუყურებთ რა როგორც საზოგადოების ყურადღება იქნება ისე დაკავდება და დამაგრდება ადგილობრივად და ხალხი და ეს თქვენი ინიციატივაც ძალიან კარგია რომ ადგილზე ჩამოხვიდეთ და გააკეთოთ კი ეგრე დავდივართ ყველა სოფელში მეგობრებიც გეგმავთ მაგ მიმართულებით ბევრ აქტივობას ბევრ კონტენტსაც და ძალიან კარგია რომ ინტერესი იზრდება ზოგადად საქართველოს მიმართაც და თქვენაირი ხალხი ჩამოგვიყვება. გაიხარეთ. დიდი მადლობა. გუდამაყარი რატო ქვია მართლა ამ ხარეს გუდამაყარი? მაყარო დაავიწყდა გუდა. მაშინ გუდები დადიოდნენ მაყარები. აი მაგალითად მაყარში რო წავიდოთ, მაყარი ხო იცით რა თქმა უნდა. ხო, მაყარი ვიცი. კი, და მიდიოდნენ გუდით. გუდა რა, ტყავისგან შეკედი. დათვრა ეს მაყარი იქ, სადაც მაყარში იყო. მოდის უკან და ეს ავიწყდება ეს გუდა და დაუძახა ვიღაცა გუდა და გავიწყდა მაყარო და დაუძახეს გუდა მაყარო აი აქედან მოდის ეს გუდა მაყრის ეგეთი ისტორია არის ეგეთი ისტორია არის რა ვიცი როგორ ჩემამდე მოაღწია და შეიძლება მართლა ეგრეც იყოს არ არის გამორიცხული აი გაიხარეთ დიდი მადლობა ისე თქვენ როგორ გასწავლდებით ციკლაური ძირითადად აგერ არის ავტობუსის რომელიც ემსახურება სოფელში შემოდის დუშეთიდან მოდის და ადის გუდამაყრის ხეობის ბოლო სოფლამდე. ესეთი ავტობუსი. ხო, აი სოფელში რო ტრანსპორტი მოძრაობს, ეს უკვე ძალიან დიდი პლუსია სოფლისთვის. სოფელი ასეა თუ ისე ცოცხალია. ეხა ზევითაც ხალხი შემხვდა ცხოვრობს, ეგერ კიდე ადამიანი საქონელი ყავს. ცხარი ძრო ხაფუტკრები ყავს და ცოცხლობს სოფელი. ნახეთ რა ლამაზი სოფელია. ბოსტანი, კიტრი, პომიდორი მოყავთ, შუქი არის, წყალი არის, გზა არის და სოფელიც არის. წავედით შემდეგ სოფელში. ეს მშვენიერი ასფალტი ეგერ გუდამაყარში ძალიან კაია რომ დააგეს სოფელ მაქართამდე დააგეს ასფალტი. აი ახლა უკვე ასფალტი გათავდა და იწყება გრუნტიანი გზა და მივდივართ სოფელ რომელში ბოლო სოფელში გვინდა რა ბაკურხევში გვინდა ავიდეთ 1800 მეტრია ზღვის დონიდან ეგ არის გუდამაყრის ხევის ბოლო სოფელი მაღალმთიან რეგიონს რომელიც ეკუთვნის. წყაროზე გავაჩეროთ ერთი აქ არის სადღაც სუფთა წყაროს წყალი. აი, ეს მჟავე წყალია ბესო, ხო? ისმება? დავლიოთ ბაბუ აბა. ეხლა ბაკურხევში მივდივართ, მეგობრებო და გზად შეხვდა ასეთი წყაროს წყალი და მინდა გავსინჯო როგორ წყალის წყალია და გეტყვით შემააზრს. ცივი იქნება კაია რა. არაჩვეულებრივი გემო აქვს. მინერალური წყალია, თავისებური რაღაცა გემო გაჰკრავს, მაგრამ ძალიან გემრიელი და ძალიან ცივი წყალია. ძალიან მაგარი წყალია. აგი კიდე მოვიდნენ ხალხი ამ წყლის გასასინჯად. თუ ჩვენ უშლით, ჩვენ არ უშლით. არა. წავიდეთ აბა ბესო, ახლა გავაგზავნოთ და ბაკურხევისკენ მივდივართ. აბა დროებით აგიმშვიდობთ. დავით. ესე იგი, ახლა ჩვენ უნდა წავიდეთ, გადავხვიოთ მარჯვნისაკენ. თორელანი უნდა გავიარო? აი საინტერესო მთა ნახე სათყოფილი. აუ, ძალიან მაგარი მთა არის. ზუსტად იცი ხო, მაგ Google Maps ხო არ ეშლება? იქეთ გინდა თაფაფია. არა, იქით არ გვინდა, ჩვენ ბაკურხევში გვინდა და ესე იგი სწორად. მილი ჩაუგდიათ და ხიდი გააგმილები და არა როგორ არა ჩანს და ეს არის ხიდია რა გაკეთებული ხო თორე ეხა გადახვალ მაგრამ ადიდებული რო იქნება ვერ გადახვალ თან იმხელა ქვებია აქ რო იცი რა მითხარი ბესო აი იქით რო წავსულიყავით პირდაპირ იქით რა ხდება იქით
მერე წევით. ის არ გინახია ხო იქით რა ხდება? იქეცა ბოლო სოფელს ქვია ბოსელი. ბოსელი. დუმაცხო, ჩოხი. არა, დღეს ეს გზა გვაქვს, ეს სოფლები გვაქვს ჩვენ გეგმაში ბაბუდა, იქით მერე წავიდეთ. როგორ იმედი მქონდა, რომ ბაკურხევამდე იქნებოდა ასფალტი დაგებული, მაგრამ იმედები გამიცრუდა. ძალიან ხანმოკლე იყო ჩემი სიხარული. ეს არის სოფელი ფახვიჯი. პატარა დასახლებაა რა, რამოდენიმე სახლი არის, რომელსაც ქვია ამ დასახლებას ფახვიჯი. კაცი შვილი არ ჭაჭანებს აი ამ რამოდენიმე სახლში. ის იქითა ბოლო სახლი შედარებით კაი მდგომარეობა. არა, აგერ იქითაცაა სახლები, ნახე. მარცხნივ გაიხედე რამხელა სახლია. არის კი. ალბათ გზა შედის, გზა შედის ბიჭო. ანუ რო ვიცოდეთ რა, ბაბურო, აქ ჩამოვათ ჩვენ და დავждებით ვისადილებთ თუ გზევით უნდა ვეძებოთ სადმე რამე ადგილი, თორე ფაქტიურად ახლა რომელი საათია? 2:09-ია, მოგშვიდა უკვე ჩვენ და მაგრამ სანამ ბაკურხევს არ ავნახავთ, მანამდე ვერ გავჩერდებით ვერსად. ეს სოფელი ფახვიჯი. ხო, აქ ხალხია, კეიფობს. აქ ხელმარცხნივ ჩამოვიტოვეთ სოფელი ფახვიჯი და მივდივართ ბაკურხევში. გზა, საცალფეხო გზა არის და აქ მანქანით როგორ უნდა გადახვიდე. აგი გოგოები და ბავშვები ბანაობენ ჩვენერად, გრილდებიან. გამარჯობათ ბავშვებო. საიდან ახართ თქვენა, საიდან? საიდან? გუდამაყრიდან. ეს ხო გუდამაყარი არის სულ. რომელი სოფლიდან ახართ? ბექობაურიანიო. გაგიგია ეგეთ სოფელი. ის გზა საით მიდის? საჩალიჭალის. გენაცვალეთ, მადლობა. საჩალიჭალა ეს არის. მარჯვენა მხარეს არ გვინდა ჩვენ საჩალიჭალაში, მე თუ დრო დაგვრჩება გამოვიაროთ. აგე ბიჭო აქ ცხოვრობ, ეს ბავშვები ეგ რაკედან არის? რა ქვია ამ სოფელს? ნახე ერთი იმაში Google-ში რა წერია. ხო, მაგრამ ეს რა გზა არის, დამევტრო გვერდები. გაუმარჯოს ბიჭებო. რა ქვია ამ დასახლებას? მექობაურიანი? მადლობა და ბაკურხევამდე შორია თუ იცით? ასეთი გზა სულ, ხო? მადლობა. მდენია? ბექობაურიანი ქვია ამ დასახლებას. არ წერია ბიჭო, ბევრ ადგილს არ აწერია სახელები და არ ვიცი რატო არ აწერია. ასე მიდიხარ, რაღაცა დასახლება შეგხვდება, სახლებია. და სახელი არა აქვს. რა ეხა მე საიდან უნდა გავიგო? სადაო, არა ხო? არა, რაღაცა ფირნიში, რაღაცა უნდა იყოს, რომ შედიხარ დასახლებაში. ან Google-შიც კი არ არის დასახელება. უპატრონო ქვეყანა, აბა რა არის. გზა მართალი არაფრად არ ვარ, მაგრამ მაინც მოდის ხალხი რა, როცა სახლია აქვთ და იციან რომ მივლენ დარჩებიან და ისვენებენ სუფთაღაერს ჩამყავენ, მიდიან. აქ თუ ვიღაცა დამხვდებოდა, ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი რა. ხედავ? გზაზე გზა გვარი გვაქვს. კითხავ ეხლა, გზა თუ არის. ალბათ არის გზა რა. რას წარმოვიდგენდი ეხლა? მოიცა გადმო. ვიღაცა მოვიდოდა მანქანით, ხო? რას წარმოიდგენდა ეხა ეს? დელიკატი. ის რასპუნდიკოი ანტენა აქვს? დენი არის აქ, ბაბუ და ინტერნეტია. აბა კითხე. გამარჯობა. ბაკურხევში სწორად მივდივარ, ხო? აღება სხვა გზა არის. სხვა გზა არ იცი რატო გეკითხებ, იმიტომ რომ იქითაც იყო გადასახვევი რა რაღაცა. ხიდზე. ანუ ასე ჩავალ პირდაპირ აი ბაკურხევში ხარია ეგ. ვინმე არის ახლა მაგ სოფელში ცხოვრობს? აი ამაკაის პატრონი ცხოვრობს ბაკურხევში და ეხლა აქვე. მანდა ხარ.
დიდი მადლობა. ჩვენ ამათ სოფელში დავათვალიერეთ ახლა და ჩამოვართ მე. ჩაი გოროზე გადევიდეთ ბარენ და გადავალთ რუსეთში. რუსეთში გადავალთ, რა გვინ? ეს არის გზა, კაცო? ეს ერა გზა, თო. უბა ჩადებული, მაგრამ წყალი აღიარებში. გაივსო ტრუბა ალბათ. ქვევით, როგორ გავა? ეს არის თითქმის ავედით ახლა ჩვენ ბაკურხევში, სოფელ ბაკურხევში. ეხლა სადაც ავართ არის ზღვის დონიდან 1870 მეტრზე და ესე იგი და კიდე ზევით და ზევით მივდივართ. ჯერ არა ვართ მისულები სოფლამდე. ესეც ბაკურხევი. აქ ვერ შევალთ იმ ხელა დობერმანი დარბის რო შეიძლება შეგჭამოს იმ დობერმანი. 3 მეტრიანი ბალახი ბაბუ პირველად ნახე მე რა ხელა ბალახებია რა ეს დალპური ზონის ბალახი როგორ არ არის მანქანა არის ეგერ გავლილი და არა გზა არ არის მაგრამ გავივლით ამას ნამდვილად არ ქვია გზა ესეც ეგრეა რა ჩახერგილი არის იმისგან წყლისგან ხო, საკერპოში ამოვედით ახლა ჩვენ, მაგრამ რა ხდება, აქ ვერ გავიგე. ერთი ლამაზი სახლია, ეგერ ზევით. აქ რა უნდა აკეთო, ბესო და აქ უნდა ამოიტანო სასმელი, საჭმელი და სუფთა ჰაერზე უნდა იქეიფო ყოველ დღე. სხვა ახლა რა უნდა გააკეთო აქ, რა ვიცი. ამოვედით ჩვენ ახლა ამ დასახლებას ქვია საკერპო. რამოდენიმე სახლი შეხვდა გზაზე და იმ დასახლებას ქვია ბაკურხევი და ოდნავ ზევით დაახლოებით 500-600 მეტრში უფრო ზევით, ანუ ბაკურხევი არის 1870 მეტრზე ზღვის დონიდან და იმის ზევით მიდის კიდე გზა და ამოდის საკერპო ქვია და რამოდენიმე სახლი არის, სხვათა შორის კარგად გაკეთებული, ახლად შერემონტებული სახლები არის, 1-2 შემთხვევა, დანარჩენი მიტოვებული სახლებია რა. 1900 მეტრზეა ზღვის დონიდან და არაჩვეულებრივი ჰაერია, კარგი ბუნება, გზა როგორც ყველა ასეთ მაღალმთიან რეგიონში არ ვარგა არაფრად გზა და სხვა კარგია, ჰაერი კარგია, ჰავა კაია, სიჩუმეა, სიწყნარია და მოდით ახლა ერთად დავათვალიეროთ საკერპო ეს დასახლება და მერე ჩავიდეთ უკვე ბაკურ. აი როგორი ბუნება არის საკერპოში. დასახლება ეხლა მე ამას სოფელს ვერ დავარქმევ, ეს არის პატარა დასახლება, რაღაცა საკურორტო ადგილივით არის რა და ეგერ ქვევით ჩანს ბაკურხევი სოფელი. რამდენად ბანალურიც არ უნდა ვიყო, მაინც მიწევს იმის გამეორება, რომ გზა არ არის, ფაქტიურად გზა არ არის რა, ეხლა ჩვენ ვიარეთ უგზოობაზე წვიმის და გამდარი თოვლისგან მდინარეები ჩამოდის აემთებიდან, აგერ იქითაც ჩანს და ჩამორეცხილია გზები რა და სეზონი რო იწყება, მე უკვე აქ ალბათ დასასვენებლად ხო ამოდის ხალხი და სეზონურად წმენდენ ხოლმე, აკეთებენ გზებს ბულდოზერით, ასწორებენ, ასუფთავებენ და ამის შედეგად უკვე ადამიანს შეუძლია აქ ამოვიდეს, თორე სხვა ვარიანტი არ არის აქ ამოსვლის. აი ეს არის ძველი სახლი. აი ძროხები. პოჩოლები, ძროხები ისვენებენ. იქითაც არის აი ეს შერემონტებული სახლია, აქ ცხოვრობს ალბათ და იქით დავინახე კიდე პატარა კოტეჯი. მინდა ეხა ჩავიდე იქაც. აქაც შეიძლება ეხა საკურორტო ზონის გაკეთება, აი როგორც მაგალითად ბახმაროში აგვისტოში ადის ხოლმე ხალხი ისვენებს, ხო, არაჩვეულებრივი ჰაერია და ბუნება. იგივე აქაც 1900 მეტრზეა, ბახმარო ოდნავ ზევით არის ზღვის დონიდან, მაგრამ აი ხა მზეში დავდივარ, ეხა 3 საათი დაიწყო, მაგრამ აბსოლუტურად არ მცხელა.
ისეთი ჰავა და ისეთი ნიავია. აბსოლუტურად არ არის სიცხე მზეშიც კი და ჩtildeში კაი სიგრილე იქნება. აგერ აი პატარა სახზე ვიძახი ალბათ. ალბათ იმას აქირავებენ. ისე ამოწყობილი შეიძლება ადამიანი ამოვიდეს და დაისვენოს რამოდენიმე ღამე დარჩეს და სუფთაერით სიამოვნოს. პატარა ხელისევლება უნდა, გზების გაკეთება უნდა აქამდე რომ ამოვიდეს ადამიანი და ერი ააშენე პატარა სასტუმროს და ამოვა ხალხი, ტურისტებიც ამოვლენ და ადგილობრივებიც. ინვესტორი გვინდა რა. ინვესტორები კიდე არ მოდიან. რატო? და ესე ძველი ნასახლარები, ქვისგან აშენებული პატარა შენობები იყო, სადაც ჩვენი წინაპრები ათობით წლების წინ ცხოვრობდნენ. ეხლა დაანგრეული, ეხლა აქვინი ცხოვრობს, არავის აღარ უნდა ეხლა მთაში და ასეთ ადგილას ცხოვრება. ყველას უნდა ქალაქი და კომფორტი. აგერ ქვევით არის 1-2-3 სახლია რა. ბაკურხევი ქვია აიმას დასახლებას, მაგრამ იქ ვერ შევედით, პატრონს ყავს დობერმანი, სხვათა შორის ამის პატრონი ქვევით შეხვდა. ოდნავ ქვევითაც არის რაღაც ისა პატარა დასახლებას ავიდა, დელიკა ყავს და იქ შეხვდა. იმან გითხრა რომ მე ვცხოვრობ ზევითო ბაკურხევში. ბიჭები, რა ვქნა, წავიდეთ? ფესო, იქ ზევით რო ნახე რაღაც ისა ფაცხა იქავიდეთ? აგერ იქ ზევით აქედან ჩანს პატარა ფაცხა. ვეძებთ ეხლა ჩვენ დასაჯდომ ადგილს, მაგრამ არ ვიცით ეხლა იქ როგორ უნდა ავიდეთ. აქაც საკუნეზე ყავდა, საკუნეზე. წყარო იქნება ბიჭო. ცოტა მოგშვიდა და წავიხემსოთ ეხლა ჩვენ. და დავეშვოთ მერე წავიდეთ ცოტა აქ ბუნ ტყე არ არის აქ უკვე ალპური ზონაა და აქ დაждომა ცოტა ის არის რა რაღაცნაირად ვერ გადავწყვიტეთ ეხლა რა სად გავჩერდეთ და ცოტა ქვევით ჩავალთ ეხლა ტყეში ხო ბესო ტყეს ნახავ და სადმე გავჩერდებით რა ხო ბესო სხვა გზა არ არის აქ ერთი გზა მოდის თან ნიავია აქ კაი გრილი ნიავი უბერავს მოვიარეთ ჩვენ სოფლები ეხლა ვნახეთ ერთი საქეიფო ადგილი დინარის პატარა დინარის პირას და შეუდექით მწვადების შეწვას. ფესო არის პროფესიონალი მწვადების შეწვაში და ცოტა ხანი გვინდა ეხლა შეიწვება და მივირთმევთ ამ ჩვენ არაჩვეულებრივ ბუნებაში. ერთ ჭიქასაც თევზი კი მონდომებაა მთავარი თორე. შამფურზეც იწვება და ფოლგაშიც.